კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არის ახალი 6-ე სტუდიაში, თქვენთვის თამთა სანიკიძე მუშაობს. Პრემიერობის კანდიდატი პარლამენტის მთავრობის სამოქმედო გეგმა სავარაუდოდ დღეს საღამოს წარუდგენს. Უკვე ხვალ ბიუროს რიგარეშეს ხდება დანიშნული, სადაც გეგმასთან ერთად მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა გახდება ცნობილი. თუმცა მანამდე ირკვევა, რომ დასაქმების ახალი სამინისტროს გამო ბიუჯეტში ცვლილებები შედის. ნოდარ ჩაჩუა მუშაობს პარლამენტში, სადაც მოსალოდნელი ცვლილებები უკვე განიხილეს. ნოდარ, თუ არის ცნობილი, რა თანხას გამოუყოფენ ახალ სამინისტროს? Тиахтамта დღევანდელი საგანგებო ბიუროს ხდომის დანიშნვის მიზეზი იყო, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ იყო ბიუჯეტში ცვლილებები, რომელიც გამოწვეულია ახალი სამინისტროს, ახალი მინისტრის აპარატისათვის, რომელიც ბიუჯეტიდან უნდა დაფინანსდეს. ჯერჯერობით უცნობია კონკრეტული თანხები, თუ რამდენი გამოიყოფა დასაქმების სამინისტროს. ამაზე ხვალ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი იმჯერებს, თუმცა როგორც დღეს ბიუროს ხდომაზე პარლამენტის თავმჯდომარემ და საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ განაცხადეს, ძირითად პარამეტრებს და ხარჯვის ბიუჯეტის ხარჯვის ეს არ შეეხება, თუმცა ოპოზიციას ამ საკითხთან დაკავშირებით მაინც ბევრი კითხვები აქვს. დღევანდელი ბიუროს ძირითადი მიზეზია საბიუჯეტო ცვლილებების დარეგისტრირება, ტექნიკური ცვლილებაა, კოლეგებო, ვინაიდან ახალ მთავრობის კაბინეტში შეიქმნა ახალი სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა. ეს არის სახელმწიფო მინისტრი დასაქმების საკითხებში და ბუნებრივია, მას სჭირდება აპარატი, მას სჭირდება გარკვეული დაფინანსება, რომ ქონდეს მუშაობის და ფუნქციონირების საშუალება. იქნებ ბატონ მაზურაბმა მოგვახსენოს, თუ არის უკვე წარმოდგენილი პროექტი, რაც იქნება განხილვის საგანი. იქნება ახალი სამინისტრო სახელმწიფო მინისტრის აპარატი დასაქმების საკითხებში. ბუნებრივია, საჭირო არის, ასე ვთქვათ, საშტატო განრიგი, რომელიც ბიუჯეტით მტკიცდება, არის ერთად ტექნიკური ხასიათი. დიახ, უკვე კონკრეტული თანხები, როგორც უკვე გითხარით, ხვალ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე გახდება ცნობილი. რაც შეეხება უკვე თავად მთავრობის სამოქმედო გეგმას და ასევე მინისტრთა, ახალი მინისტრთა კაბინეტს, უკვე ის დღეს საღამოს მეორე ნახევარში შემოვა აქ პარლამენტში და ხვალ დილით უკვე ბიუროს ხდომაზე, ბიუროზე დარეგისტრირდება. ასევე ცნობილია უკვე ისიც, რომ ახალ მინისტრთა კაბინეტს, ახალ პრემიერს და ახალ მინისტრებს რამდენიმე ფრაქციაში მოუწევთ უკვე კითხვების გაცემა და ეს ერთ-ერთი ფრაქცია იქნება ერთობა სამართლიანობისთვის. უკვე შეთანხმებულია და უკვე განაცხადეს იმის შესახებ, რომ ისინი აპირებენ ახალი პრემიერ-მინისტრი და ასევე მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობა ისინი ფრაქციის ხდომაზე დაიბარონ და რამდენიმე შეკითხვა დაუსვან. კანონმდებლობის თანახმად გათვალისწინებულია შემდეგი პროცედურა, რომ ხვალ გაიმართება ბიუროს ხდომა, ბიურო იმჯელებს უკვე კომიტეტებსა და ფრაქციებზე განხილვის გრაფიკთან დაკავშირებით და განხილვა მოხდება როგორც მთავრობის მიერ წარმოდგენილი სამთავრობო პროგრამის, ასევე პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობის და ამის შემდეგ ასევე ბიურო ჩანიშნავს პლენარულ ხდომას, სადაც უკვე დეპუტატები მიიღებენ საბოლოო გადაწყვეტილებას. ფრაქციის ხდომა ჩატარდა, გადაწყვეტილი გვაქვს. ხვალ დავაკვირდეთ ბიუროს მსვლელობას და დავაყენოთ ბიუროს განხილვის წინაშე მინისტრთა კაბინეტის ახალი შემადგენლობის დაბარების საკითხი პრემიერ-მინისტრის ჩათვლით. ხვალ ბიუროს ხდომა სავარაუდოდ დღის პირველ ნახევარში გამართება და უკვე განიხილება, უკვე დარეგისტრირდება, ასე ვთქვა, ერთის მხრივ მთავრობის მიერ შემოსული მთავრობის ახალი ინიციატივა და ასევე მინისტრ, როგორც პრემიერ-მინისტრი, ასევე მინისტრთა ახალი კაბინეტის შესახებაც უკვე ხვალ გახდება ცნობილი და უფრო კონკრეტულად უკვე ხვალ შეგვიძლია ვისაუბროთ, თუ როგორი იქნება, როგორ გამოიყურება თავად პროგრამა, ახალი მთავრობის ახალი პროგრამა და ასევე როგორ გამოიყურება მინისტრთა კაბინეტი. საკმაოდ დიდი ინტერესი ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც პარლამენტში მედიაში და ასევე საზოგადოებაშიც. მას დაველოდოთ ხვალინდელ დღეს და ხვალ უკვე გახდება ცნობილი, როგორი იქნება ახალი მინისტრთა კაბინეტი. გმადლობთ ნოდარ, საინტერესო სამუშაო გველის ხვალ. ეს იყო ნოდარ ჩაჩუა და პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან დასაქმების ახალ სამინისტროს. პაატა ტრაპაიძე უხელმძღვანელებს მთავრობის მომავალი წევრი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ვანო მერაბიშვილმა დღეს გლდანში წარადგინა. ტრაპაიძე ბიზნესიდან მოვიდა, ის სამშენებლო კომპანია კავკასუს როუდ პროექტის დირექტორი იყო. 2005 წელს დაარსებული კომპანია აშენებდა ხიდებს, გვირაბებსა და აეროპორტის ასაფრენ-დასაფრენ ზოლს. მომავალმა მინისტრმა პრემიერობის კანდიდატისგან უკვე მიიღო დავალებები. მერაბიშვილის განმარტებით ახალი სამინისტროს მთავარი მიზანი უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა და უმუშევართა ბაზის შექმნა იქნება. ძალიან მოკლედ იმ ძირითად თესისებზე გესაუბროთ, რომელიც 500 სასოფლო სამეურნეო. მე გამოვდივარ ინიციატივით შევქნათ სპეციალური სამინისტრო, მას ერქმევა
დასაქმების სამინისტროთ. მე მინდა წარმოგიდგინოთ დასაქმების მინისტრების კანდიდატი ბატონი პაატა დაფაიძე. ბატონი პაატა პოლიტიკო არასოდეს პოლიტიკაში არ ყოფილა ჩართული. მას აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ამ დასაქმების დარგში. ჩემი მთავრობის მთავარი გამოწვევა უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა იქნება, აცხადებს მომავალი პრემიერი. მინისტრობის კანდიდატის წარდგენის შემდეგ ვანო მერაბიშვილმა საკუთარ სამოქმედო გეგმაზე ისაუბრა და ამ გეგმის პრიორიტეტები ჩამოთვალა. ესენია დასაქმება, სოციალური სფერო და სოფლის მეურნეობა. პრემიერობის კანდიდატმა პირობა დადო, რომ მთავრობა ჯანდაცვის სფეროსთვის მომდევნო 4 წლის განმავლობაში 3 მილიარდ ლარს გამოყოფს. თანხა ყველა მოქალაქის დაზღვევას მოხმარდება. მომავალი წლიდან კი პრემიერობის კანდიდატის დაპირებით ყველა ოჯახი 4 წელზე გაწერილ 1000 ლარიან ვაუჩერს მიიღებს. ვანო მერაბიშვილის სიტყვით გლდანში მშენებარე პროფესიულ სასწავლებელთან გამოვიდა. მთავარი შეფასება ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება სოფლის ხარდაჭერა და ამიზნით ჩვენ ვაპირებთ 4 მილიარდი ლარის ჩადებას საქართველოს სოფელში, საქართველოს სოფლის განვითარებისათვის. ჩვენ გვაქვს დაგეგმილი უახლოეს 4 წელიწადში დამატებით 5000 კილომეტრი გზაავაშენოთ. ეს არის მინიმუმ 40000 ახალი სამუშაო ადგილი. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს საქართველოში 4 მილიარდი უცხოური ინვესტიციის მოზიდვა და 4 მილიარდი უცხოური ინვესტიცია, ეს არის მინიმუმ 50000 დამატებითი სამუშაო ადგილის შექმნა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ენერგეტიკაში მინიმუმ 4 მილიარდი დოლარის ეკვივალენტი ინვესტიციები საქართველოში. ვანო მერაბიშვილის დაპირებებს ქართული ოცნებიდან ეხმაურებიან განცხადებას თავისუფალი დემოკრატების ლიდერი აკეთებს. ირაკლი ალასანიას ხმით პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ბიძინა ივანიშვილის პროგრამას იმეორებს. ახალი პრემიერი მერაბიშვილი ძალიან გულით ეცნობა ყველა გამოსვლას, რომელიც აქვს ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს. რა თქმა უნდა, იგივე პრიორიტეტებზე დაიწყო ლაპარაკი, მაგრამ ერთი რამე ვერ გათვალა. 8 წელია ეს ადამიანები მისი ჩათვლით პირდება ხალხს ამ საქმეს, მაგრამ არ შეასრულა. ყველა დაპირება პრაქტიკულად არის ვერგატეხილი. სამთავრობო ცვლილებებს ამერიკის ელჩიც ეხმაურება. ჯონ ბასი მოკლე კომენტარით შემოიფარგლა და თქვა, რომ მის მოსაზრებაზე მეტად უფრო საინტერესო არას ფიქრობენ საკადრო ცვლილებებზე საქართველოს მოქალაქეები. მნიშვნელოვანია დავალოდოთ საბოლოო სახით, როგორ იქნება კაბინეტი წარმოდგენილი პარლამენტში დასამტკიცებლად, მაგრამ ნაკლებად საყურადღებოა, რას ფიქრობ. მეტად მნიშვნელოვანია ის, თუ რას ფიქრობს საქართველოს მოსახლეობა. ამ დრომდე უცნობია, ვინ შეცვლის ვანო მერაბიშვილს. ბაჩო ახალაია, დიმიტრი შაშკენი თუ ამირან მესხელი. კანდიდატურებზე ჯერ მხოლოდ კულუარებში საუბრობენ. თუმცა განათლებისა და თავდაცვის მინისტრების ან ექსშინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის შესაძლო გამინისტრებაზე ინფორმაცია ოფიციალურად ამ დრომდე არ დასტურდება. არაოფიციალურად საუბრობენ იმაზეც, რომ თუ ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრი გახდება, მას უშიშროების საბჭოს მდივანი გიგა ბოკერია შეცვლის. დიმიტრი შაშკინის გადაყვანის შემთხვევაში კი მის ადგილს გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანი ნოიძე დაიკავებს. თითქმის გადაწყვეტილია ვიცე-პრემიერ გიორგი ბარამიძის პოსტზე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის თორნიკე გორდაძის დანიშნვაც. მაესტროს ადვოკატი ეროსე კიწმარიშვილს უჩივის ტელეკომპანიის ყოფილი შენობა გაძარცვული ანუცუბიძის ქუჩაზე მდებარე და რამდენიმე თვის განმავლობაში დალუქულ შენობაში ტელევიზიის თანამშრომლები დღეს შევიდნენ. წაღებულია რამდენიმე მილიონი ლარის ღირებულების აპარატურა, განადგურებულია ინვენტარი, დაზიანებულია იატაკი, კედლები და ჯარი. თანამშრომლების მისვლამდე ადგილზე შენობის მეპატრონე მივიდა, რომელსაც ოთახები უკვე გაძარცვული დახვდა. რამდენიმე გამოძახების მიუხედავად ნუცუბიძის ქუჩაზე საპატრულო პოლიცია მხოლოდ 3 საათის შემდეგ მივიდა. შენობის მფლობელთან და მის ადვოკატთან გასაუბრების შემდეგ სამართალდამცავებმა ტერიტორია ისე დატოვეს, რომ შენობაში არ შესულან. მაესტროს ადვოკატი ეროსი კიწმარიშვილის მედიის მართვის კომპანიას ზარალის ანაზღაურებას თხოვს. მეცხრე არხმა დღეს კიწმარიშვილთან დაკავშირებას სცადა, თუმცა ის სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. მისი კომპანიის მდივანი კი სხვა ადამიანებთან გვამის სამართებს, რომელიც ამბობს, რომ საქმის კურსში არ არის. ტელეკომპანია მაესტროში მომუშავე ადამიანებმა ნუცუბიძის ქუჩაზე მდებარე შენობა მას შემდეგ დატოვეს, რაც იქ ეროსი კიწმარიშვილი შევიდა. კარებები გარკვეულ სართულებზე ვერ შევწელით შესულ. დაახლოებით 9 მილიონის აპარატურა იდო მხოლოდ ამ კუთხეში. მთლიანად ყველაფერი არის გაძარცვული, წაღებულია, გაჩანაგებულია. ეს არის ელემენტარული ძარცვა. ჩვენ ამ ეს რო თავიდან აგვეცილებინა, პოლიციას შევატყობინეთ თავის დროზე, მათ რეაგირება არ მოახდინეს. უნებრივია ჩვენ მოვითხოვთ აუცილებლად სისხლის სამართლის საქმის საგრძნობ სამპირების მიმართ, ეს ერთი, მეორე დაიწყება ზარალი და სამოქალაქო სარჩელით.
ბატონიერის კიცმარიშვილის კომპანიას და მას მოვთხოვთ ამ მიღენებული ზიანის ანაზღაურებას. Liberty Bank-ის საჩხერის ფილიალში დილიდან ხალხმრავლობა ადგილობრივ ცხოვრებს პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ანგარიშზე შემოწირულობები შეაქვთ. ამ აქციით ისინი ბიძინა ივანიშვილის პარტიას სიმბოლურ მხარდაჭერას უცხადებენ. Სიმბოლური თანხით გვინდა უბრალოდ გამოვხატოთ, რომ ჩვენ გვაქვს იმის სურვილი, რომ დავდგეთ ბიძინა ივანიშვილის გვერდი. ყოველთვის საჭირო იქნება, ყოველთვის აფიქნებით. Ბევრი დღეს ვერ მოვიდა ხვალმა დეგმოლა. ყოველთვის იმის გვეჩილებს, სენაკში ექიმები კუთვნილ ხელფასებს ითხოვენ. რეგიონული საავადმყოფოს მედპერსონალი უკვე რამდენიმე თვეა ანაზღაურების გარეშე მუშაობს. მედიკოსები ამბობენ, რომ მათგან განსხვავებით საავადმყოფოს ადმინისტრაცია პრივილეგიით სარგებლობს და ხელფასად შეუზღუდავად იღებს. საავადმყოფოს მთავარი ექიმი თანამშრომლების პრეტენზიებს არიზიარებს და აცხადებს, რომ ხელფასების პრობლემის შესახებ ჯანდაცვის სამინისტრო უკვე საქმის ქვეშია. ერთი თვეა ჩარიცხული არის 48 ლარი ჩემი პირადად, სხვას არ შევერ. 48 ლარი და ისიც ერთი თვე. წარმოიდგინეთ, როდესაც სუმთლიანად ჩვენი წლიური შემოსავალი არის 500 ლარამდე. ადმინისტრაციამ მეტს მუშაობთ და უნდა ვიყოთო, უნდა გქონდეს ხელფასები, უგეუბნებიან და რა ვიცი აბა. დავალიანებების ეს არაფერი არავის ეს არ არის სუმთლიანად დაფარული, არც ადმინისტრაციას არ შესრულა დაღებული. აი თუნდაც ბუღალტრები არიან, ხო? იბაჩუნ რაღაც გარკული თანხა უნდა მივისათ იმისთვის, რომ თავისი სამუშაო შეასრულოს. დემნილები კობასუბელიან შეუსრულებელ დაპირებას ახსენებენ. იძულებით გადაადგილებულებმა დღეს დემნილთა სამინისტროს ან საპროტესტო აქცია მოაწყვეს და მინისტროს დაპირებული საცხოვრებელი ფართების გამოყოფა მოსთხოვეს. აქციის მონაწილეების კმით ისინი კომპაქტურად იყვნენ ჩასახლებულნი, თუმცა 2011-12 წლებში დაკავებული ბინები იძულებით დაატოვებინეს. ახლა დემნილთა ნაწილი ქირით ცხოვრობს, ნაწილი კი ღამეს ნათესავებთან ათენებს. მოთხოვნის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში იძულებით გადაადგილებულები სუბელიანის უწყებასთან მჯდომარე აქციის დაწყებას აპირებენ. ჩვენ მოვითხოვთ პირველი საცრაფოდ გასახლებული დემნილების ჩასახლებას ნორმალურ პირობებში, მეორე ის დემნილები, რომლებიც ჩასახლებულები არიან და თუ აკმაყოფილებთ მათის პირობები, მაშინ საცრაფოდ დაუკანონდეთ მათ ეს ფართები, მესამე სანამ ჩვენ ჩაგვასახლებდნენ ცოტა ნორმალურ პირობებში, იქამდე საცრაფოდ ამ დღეებშივე გამოიყოს თანხა, რომ ჩვენ შევძლოთ ბინის დაქირავება 300 ლარი, რომ სანამ ჩაგვასახლებდნენ იქამდე ნორმალურ პირობებში ვიცხოვროთ. ქართული ოცნება მარნეულში მომხდარი ინციდენტის გამოძიებას ითხოვს. კოალიციის ქვემო ქართლის წარმომადგენლობის იურისტმა დღეს პროკურატურაში საჩივარი შეიტანა. მიზეზი კოალიციის აქტივისტ აბესალომ კუჭაშვილის შევიწროება. იურისტის მტკიცებით კუჭაშვილის ოჯახში სამი ნიღბიანი პირი შევიდა და მას ფიზიკური შეურაცხყოფით დაემუქრა. ფაქტზე კუჭაშვილმა მარნეულის პოლიციას საჩივრით მიმართა, რის შემდეგაც ის მარნეულის პოლიციაში დაიბარეს და საჩივრის უკან გადავანა მოსთხოვეს. სხვა შემთხვევაში პოლიციის უფროსი და მისი მოადგილე დაპატიმრებით დაემუქრნენ. ქართული ოცნების ქვემო ქართლის წარმომადგენლის იურისტის განმარტებით მოგვიანებით პოლიციის მაღალჩინოსნებმა კუჭაშვილს ქართული ოცნების დატოვების სანაცვლოდ 400 ლარიანი ანაზღაურებით სამსახური შესთავაზეს. 18 ივნისს აქტივისტზე ბატონ აბესალომ კუჭაშვილზე განხორციელდა სიტყვით მუქარა და მის სახლში შეიჭრა სამი ნიღბიანი პირი, რომლებიც მის ოჯახის წევრებს ემუქრებოდნენ, კერძოდ კი ეუბნებოდნენ, თუ სად იყო აბესალომ კუჭაშვილი და როდესაც დარწმუნდნენ, რომ იგი არ იმყოფებოდა სახლში, ამის შემდეგ მათ დაუბარეს, რომ სადაც ნახავდნენ, იქ დაანტრევდნენ ძვლებში და დაშინდნენ საჩვენებლად. სისტემატიური ხასიათი მიიღოს ეწოლამ ადგილობრივი პოლიციის ხელმძღვანელობის მხრიდან, მათ ერთის მხრივ ემუქრებიან, ხოლო მეორე მხრივ სთავაზობენ სამსახურს. ჩვენ მოვითხოვთ პოლიციის უფროსის გადაყენებას კონკრეტულ შემთხვევაში და მის მიმართ შესაბამისი ზომების გატარებას. თავისუფალი საქართველო ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას ითხოვს. პარტიის წევრები ზეწოლისა და ძალადობის კონკრეტულ ფაქტებზე საუბრობენ. პატიმრობიდან გათავისუფლებული ზაზა სვანაძე და ირაკლი ბერაია ხვებიან, რომ ფიზიკურთან ერთად ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იყვნენ. პარტია თავისუფალი საქართველოს სახალხო დამცველს, უფლებადამცავ ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდებს. შეგახსენებთ, რომ სვანაძე და ბერაია 29 მაისის აქციის დროს გზის გადაკეტვის გამო დააკავეს და ერთთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. რა გარემოშიც მოხდი,
ეს იყო წამების მაქსიმუმი, რაც შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფიდან დაწყებული წვერები ხელით დაგვაპუტეს, გვემქრებოდნენ ზემით, გაუპატიურები და საერთოდ მე მსხვენია რომ ამ ქვეყნის მოყავაკე ვარ, მცირე ბრალდება, ჰიგიენა როც ჰიგიენის საშუალება რომ არის ეს ყველაზე მცირე ბრალდება, მთავარი ბრალდება არის რომ პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ მე ვიყავი ოპოზიციონერი აქტივისტი, სახეში მაფუტხებდნენ. მათ იმ ნაზილებს არ ქონიათ არავითარი მორალური ნიშნის ხელი რომ დაერტყათ, ანუ ყოველს აღმო შემოდიოდნენ ხოლმე. მინდა აღნიშნო პირველი სამი დღე განსაკუთრებით, სამი დღე განმავლობაში ანუ ადვოკატი მოვიდა და ხორციელდებოდა ჩემზე ფიზიკური და სტუმარი შეურაცხყოფა, სენდნენ მარჯვენა თეთრმული დაზიანებული მოწამის პონზე და მარჯვენა თეთრი მუსიკელი გადადის უკვე ტკივილებით. ირაკლი ალასანიამ სამეგრელოში სტიქიი დაზარალებული ადამიანები მოინახულა. თავისუფალი დემოკრატების ლიდერი ამბობს, რომ წყალდიდობის შემდეგ სასწრაფოდ არის ჩასატარებელი გაწმენდითი სამუშაოები. გასაკეთებელია ხიდით. შეგახსენებთ, რომ გადაუღებელი წვიმებისა და წყალდიდობის შემდეგ სამეგრელოს რამდენიმე სოფელი სამეგრელოს წინ დაზარალდა. ხიდია გასაკეთებელი, ჯერ მიწის სამუშაოებია და გასაწმენდი სამუშაოებია, სასწრაფო ჩასატარებელი და დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე სამუშაოები ჩატარდება. ჩვენი აქტივი მობილიზებულია და თუ დაჭირდა ადგილობრივ მოსახლეობას, მაქსიმალურად გვერდში დაუდგებით ყოველთვის. რუსთავში 48 სახლი დანგრევის პირას საჭყონდიდელის დასახლებაში ათეულობით ოჯახი გაუსაძლის პირობებში ცხოვრობს. მოსახლეობა მხარისა და ქალაქის ხელმძღვანელი პირებისგან დახმარებას ითხოვს. ნახეთ რეპორტაჟი რუსთავიდან. ჭყონდიდელის დასახლებაში ჯავახიშვილის ქუჩის მოსახლეობა წლების განმავლობაში ავარიულ სახლებში ცხოვრობს. ექვს კორპუსში დაზიანებულია სახურავები და კედლები. სადარბაზოებსა და ოთახებში ბზარები დღით დღე იზრდება. წვიმამდე მიწის რამ ისედაც დაზიანებული სახლები საცხოვრებლად უვარგისი გახადა. უნდა ყავდეს პატრონი, რომ არ დაინგრეს ხალხი, ცოდო არ არის, შესაძლებლობა არ აქვს ჩვენა. რო ქონდეს შესაძლებლობა, დიდი სიამოვნებით გავაკეთეთ, მაგრამ არ შეგვიძლია. მოგვაქციონ ყურადღება და ბინას და ემსგავსო შელესონ გარედან და მაღლიდან წყალმა რომ არ შეგვაწუხოს, დახურონ მაღლა სახურავი. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ადგილობრივი ხელისუფლებისგან პასუხის მიღებას ერთი კვირის განმავლობაში უშედეგოდ ცდილობდა. მერის მოადგილემ დავით ჯაფარიძემ და ჭყონდელის დასახლების მაჟორიტარმა დეპუტატმა ზაზა მურვანიძემ კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადეს. მაჟორიტარი მარტო ტელეეკრანებზე გამოდის, რომ გითხრათ, იტყვიან ძალიან ლაკონურ სიტყვებს ისვრიან, აქ არჩევნების წინა ბატალიები რა მე მოდიან და რაღაც ოქროს კოშკებს აგებენ და მე ეს ოქროს კოშკები როგორც მეორე დღეს უკვე ბიულეტენები ჩავარდება, იმსხვრება. ხო რაღაც საშველი უნდა იყოს, კაცო. რა დაჯდება ხა ისეთი იმ სკერებსა და იმებს რო აკეთებენ? ჯერ ეს გააკეთე ხალხისთვინა და მერე გააკეთე სკერები. ადგილობრივებისთვის მერიიდან გაგზავნილ საპასუხო წერილში აღნიშნულია, რომ პრობლემის შესწავლა მიმდინარეობს, თუმცა ადგილზე საკითხის გასაცნობად ამდრომდე არავინ მისულა. შეზღუდვები მგზავრებს დღესდელიდან ახმეტელის მეტროდან ლილოს ბაზრობამდე სამარშრუტო ხაზი გაუქმებულია. მძღოლები ამბობენ, რომ შესაბამისი გაფრთხილება თბილისის მერიიდან ორი დღის წინ მიიღეს. მუშაობის აკრძალვის მიზეზად კი ძველი სამარშრუტო ტაქსებით მოძრაობა დაუსახელეს. მგზავრების განმარტებით ახმეტელის მეტროდან ლილოს მიმართულებით მხოლოდ 158 ნომერი მოძრაობს. მისი გაუქმების შემდეგ იძულებულები იქნებიან კერძო ტაქსებით გადაადგილდნენ. სამარშრუტო ტაქსების მფლობელ კომპანიაში განმარტავენ, რომ 158 ნომერი სამარშრუტო ტაქსები ხვარიდან მუშაობას ისევ განაგრძობენ, თუმცა არასრული დატვირთვით. პირველიდან ქალაქის მერის ბრძანება არისო, რომ აღარ უნდა იმუშაოს ძველმა მარშრუტკებმაო. ახლებიც არ ჯერ ირკვევო საკითხიო, რომ და მე მგონია მოგცემთო ერთი სამანქანასო. სო 9 კაცი ვარ, 9 მძღოლი ვარ და სამანქანას მოგცემთ. ჯერ ისიც არ ვიცით, გვაძლევენ თუ არა. ამ დღეებში გადაწყდება. როგორ შეიძლება ამ ხაზის გაუქმება? საერთოდ არა მარტო ლილოს თანამშრომლებისთვის, არამედ სხვა ბაზრობის წარმომადგენლებ მოვაჭრეებისთვისაც, იმიტომ რომ ბარგები აქვთ, მოაქვთ, როგორ შეიძლება ბარგებით მეტროში სიარული, ხო? ყველა სჭირდება მარშრუტკა. რაოდენობა რამდენიც იქნება საჭირო? ხვალიდან გავა ჩაოლებულოთ ის რაოდენობა ხვალ არა, ანუ ჩვეულებრივი დღე, ანუ ლილოს მარშრუტებს ახასიათებს სპეციფიკა, ანუ დატვირთული არის ხუთშაბათი კვირის განმავლობაში და სხვა დღეებში არ არის დატვირთული. ხვალგავა კონკრეტული რაოდენობა და რამდენიც იქნება საჭირო, შესაბამისად მგზავრთნაკადიდან გამომდინარე, იმდენი მანქანა იმოძრავებს ხაზზე. ქრისტიან დემოკრატების შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის პენსიის გაზრდას ითხოვენ. დღეს მაგდა ანიკაშვილი ბათუმის ოფისში ინვალიდებს შეხვდა და მათ ჯანდაცვის პროგრამები და საკუთარი ინიციატივები გააცნო. ერთ-ერთი ინიციატივა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანებისთვის შეღავათების დანიშნის აუცილებლობაა.
ჩვენ მიგვაჩნია რომ საპენსიო უზრუნველყოფა უნდა იყოს გაცილებით უფრო მეტი, განსაკუთრებით საუბარი არის მეორე ჯგუფზე და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე, იმიტომ რომ იცით რომ სულ ცოტა ხნის წინ ფაქტობრივად საპენსიო რეფორმა განხორციელდა, მაგრამ აი ამ ორ ჯგუფს არ შეხებია საპენსიო მატება, ერთი ლარით კი არ გაზრდილა მათი პენსია. დღეს ახალგაზრდული პოლიტიკური დებატების გამარჯვებულები გამოავლინეს პროექტის საუკეთესო მონაწილედ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ახალგაზრდული ფრთადასახელდა. ეს არის ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოსა და საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელშიც წელს 12 პარტიის ახალგაზრდული მოძრაობა მონაწილეობდა. ისინი ერთმანეთ შორის დებატებს მართავდნენ. პროგრამის მიზანი ახალგაზრდა ლიდერების მხარდაჭერა და პარტიებს შორის კონსტრუქციული დიალოგის ხელშეწყობა. გამარჯვებული გუნდი დღეს ჯონ ბასმა დააჯილდოვა. Sponsored by the embassy, implemented. სურს მიულოცო ამ წლის გამარჯვებულებსაც გახავთ პროექტი, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა ახორციელებს, აი რა არის მეშვეობით. ეს გახავთ ხელშეწყობა დებატების განვითარებისა, ასევე პოლიტიკური პარტიის, პოლიტიკური კონკურენციის ხელშეწყობა. ძალიან ვამაყობ ჩვენი ახალგაზრდული ორგანიზაციით, ხუმრობა საქმე ხო არ არის ზედიზედ. მეორედ გამარჯვება, ეს უკვე ყველა ხვდება, რომ შემთხვევითობა აღარ არის, არამედ უკვე კანონზომიერება, ძალიან გამიხარდება. და დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ქრისტიან დემოკრატიული ორგანიზაციის ახალგაზრდული ფრთა ყოველთვის იქნება ფავორიტი. ეს გამარჯვება დამსახურებული იყო სწორედ იმის, რომ ჩვენ გუნდურად ერთობლივად ძალიან მიზანმიმართულად და თავდაუზოგავად მუშაობდით. ეს არის ახალი 6-ე ეთერში. რეკლამის შემდეგ უცხოეთის ახალი ამბებით დაუბრუნდით. რუსეთი მზად არის ბაშარ ასადზე ზეწოლა მოახდინოს, განცხადება ჰილარი კლინტონმა ნეშნალ პაბლიკ რადიოსთან ინტერვიუში გააკეთა. სახელმწიფო მდივანი ჟურნალისტ სანქტ-პეტერბურგში სერგეი ლავროვთან შეხვედრის შედეგებს აცნობდა. სახელმწიფო მდივნის განმარტებით რუსეთს არ აქვს სტრატეგიული ინტერესი, რის გამოც ასადის ხელისუფლებაში დარჩენას მხარს დაუჭერდა. ოფიციალური მოსკოვი სირიაში ხელისუფლების შეცვლის მომხრეა. რუსეთი და ჩინეთი სირიაში არსებული ძალადობით შეშფოთებულები არიან, განაცხადა სახელმწიფო მდივანმა. გაერო კი მზად არის სირიაში მუშაობა გააგრძელოს იმ შემთხვევაში, თუ კონფლიქტის მონაწილე მხარები ცეცხლის შეწყვეტას დათანხმდებიან. ამის შესახებ სირიაში გაეროს მისიის წარმომადგენელმა განაცხადა. მისი განმარტებით გაერო ასევე მზად არის, რომ კოფი ანანის სამშვიდობო გეგმის განხორციელების პროცესში ჩაერთოს. საერთაშორისო დამკვირვებლებმა სირიაში მუშაობა ვითარების ესკალაციის გამო შეწყვიტეს. მისიის გაგრძელების შესახებ გადაწყვეტილება გაეროს უშიშროების საბჭომ უახლოეს რამდენიმე კვირაში უნდა გამოაცხადოს. მისია ამდრომდე აქ არის და მზადაა მხარეებს სამშვიდობო პროცესში დაეხმაროს. როდესაც დაპირისპირებული ძალები ძალადობას შეწყვეტენ და 6 პუნქტიანი შეთანხმების პირობების შესრულებას დაიწყებენ, მაშინვე გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. წყალდიდობის გამო ჩრდილო ინდოეთში 2 მილიონზე მეტმა ადამიანმა საცხოვრებელი სახლი დატოვა. სამი შტატში ორი კვირაა გადაუღებლა წვიმს. სტიქიას უკვე 81 ადამიანი შეეწერა. დატბორელია 2000-ზე მეტი დასახლებული პუნქტი. თაყვანის მცემლის გამო პოპულარული მეტალ ჯგუფის Lamb of God-ის სოლისტი დააპატიმრეს. რენდი ბლიზი პრაღის პოლიციამ 2 წლის წინ მომხდარი ინციდენტის გამო აიყვანა. მომღერალს 5-დან 10 წლამდე პატიმრობა ელის. სამართალდამცველების ინფორმაციით, კონცერტის დროს ბლიზმა სცენაზე ასულ ერთ-ერთ თაყვანის მცემელს ხელი ჰკრა და ბეტონის იატაკზე დაანარცხა. ახალი 6-ი ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით 21 საათზე კი თქვენ თავარი საინფორმაციო გამოშვება გაიქვით.